საქართველოს პრემიერი საქართველოში იაპონიის ახლად დანიშნულ ელჩს იშიძუკა ჰიდეკი შეხვდა. გაცნობითი ხასიათის შეხვედრაზე ყურადღება გამახვილდა ორი ქვეყნის თანამშრომლობაზე სხვადასხვა მიმართულებით. განიხილეს საქართველოსა და იაპონიას შორის არსებული ეკონომიკური კავშირები, ასევე აღინიშნა საქართველოში არსებული ხელსაყრელი ბიზნეს გარემო და ხაზი გაესვა, რომ ქვეყანაში აქტიური მუშაობა მიმდინარეობს პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოზიდვის კუთხით. შეხვედრაზე ყურადღება დაეთმო თანამშრომლობის გაღრმავების პერსპექტივებს, ინვესტიციების მოზიდვის, ექსპორტის ხელშეწყობის და მცირე და საშუალო ბიზნესის გამთარებას. Ის კუთხით ირაკლი ხარებაშვილმა იშიძუკა ჰიდეკი საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობისადმი იაპონიის მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა.